Dreza Halim Drobe, Runule, Vichamukalibder, Mishitswad, Swatobis, Adamian, Abigail Tien, and Expo Georgi, Sagam, Ponodarba, Shishak, Rebel Masazugado, Bandras, Bernis Politikun, Gomareo Bazes, Social Problems, Sadahla, Chamukalbe, Bulimudrobi, Samamalog, Mimze, Sobra, Mat Qualitia, Kartulot, Nebastanda, Bizne, Ivanishutan, Tanam Cholobis, Rulia, Organizates, Hutizirita, Dimizaniaks. Adamian, რომ მიაჩნიათ, რომ ეროვნულობა არის უმთავრესი ღირებულება, შეკრებილი არიან ახალგაზრდობა, რომელიც იზიარებენ, რომ ილია ჭავჭავაძის, მერაბ კოსტოვას ზვიად გამსახურდიას გზა არის უმთავრესი გზა დემოკრატიული და ეროვნული სახელმწიფო სამშენებლობისათვის. ხალხს უნდა რომ იყოს თავისუფალი თავის არჩევანში და იცხოვროს ისე, როგორც მის სულს და გულს უნდა. Ისე რომ არ იყოს შებოჭილი, ვთქვათ, რაღაც უცნაური კანონებით, არ იყოს შებოჭილი რაღაც აკრძალვებით ხელისუფლებისაგან და მისი უფლებები იყოს დაცული. დღეს ამ მოძრაობის მთავარი დანიშნულება არის იმ დიდ ოპოზიციურ ერთობასთან ერთად, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვია, დაამარცხოს და შეცვალოს არსებული ავტორიტარული რეჟიმი და ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დამყარდეს დემოკრატიული რეჟიმი.